მოდით ცოტა ვიმხიარულოთ, მეგობრებო. ტუჩებზე ვიცით სიმღერა. ტუჩები და ტუჩები, წამწამებმა რა დაგვიშავეს. წამწამები, წამწამები, ლამაზები და კარგები. მოდით ახლა ავირჩიოთ წამწამუშკები, წავიდა. Oh no, მეათეზე ეგრევე. ნუ რა გითხრათ? არც ძალიან კარგია მეხუთეზე. ცოტა აკლია, მე უფრო ბევრს გავაკეთებდი ზემოთ, მაგრამ ნუ, კაი, მეექვსეზე. აუ, მომწონს ეს ვარდისფერი უკან. ლამაზია მეორეზე. No, მეცხრეზე. რაღაცა ძალიან მასკარაძე და ეგეთ რაღაცებზე შეიძლება. შემდეგ მერვეზე არ ვარგოდა საერთოდ. ვაუ, ძალიან მომწონს, ძალიან მომწონს, არ შემედაოთ, ძალიან კარგი იყო. მეოთხეზე და იმედია მესამეზეც კარგი იქნება. მეოთხე ჯობდა ცოტა ზემოთ ამიყვანა, არ ვარგა. პირველი და მეორე ძალიან მომეწონა, მეორე ძალიან განსხვავებულია. უკან ვარდისფერი არ მინახია არასოდეს ეგეთი რაღაცა. ნუ სადღაც შეიძლება მოდურ ჩვენებებზე, კიდე წითელ ხალიჩაზე და ეგეთ რაღაცებზე კიდე შეიძლება არის. მომეწონა, ძალიან კარგი იყო. აბა ვისაც წამწამები უყვარს, დამიკომენტარეთ და ასევე დამიწერეთ კომენტარებში თუ რისი რანკინგი გინდათ კიდე გავაკეთო. ძალიან ვიაქტიუროთ, მოდით აბა, ბევრი ლაიქები და კომენტარები დროებით.